Армеулис муниципалитети сопел Алаварши мини საფეხბურთო მოედანი კეთდება. Имдинари самушаоები მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა თემურ აბაზოვმა მოადგილეებთან და საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე მამუკა ნავერიანთან ერთად მოინახულა. ხელოვნურ საფარიან მინი საფეხბურთო მოედანზე ფეხბურთის გარდა ახალგაზრდებს კალათბურთის თამაშიც შეეძლებათ. Самушаоები ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება, რისთვისაც 67.580 ლარია გამოყოფილი. ალავარში კომბინირებული მინი საფეხბურთო მოედნის მშენებლობა იმდინარე წლის თებერვლის თვეში დასრულდება. Ჩვენ ვიმყოფებით სოფელ ალავაში, ჩვენ მოვინახულეთ ის მიმდინარე პროექტი, რომელიც აქ მოსახლესთვის კეთდება. ეს იქნება მინი კომბინირებული სტადიონი, სადაც როგორც ფეხბურთის, ასევე კალათბურთის მოედანი იქნება. რა ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობისთვის, ვინაიდან აქ არასოდეს არ ყოფილა მსგავსი მინი სტადიონი. მისასალმებელია, რომ სოფელ ალავაში პირველად ხორციელდება აღნიშნული პროექტი, მინი ფეხბურთის კომბინირებული სტადიონი, სადაც სხვადასხვა სპორტის სახეობებით იქნება საშუალება, რომ დაკავდეს ჩვენი მოსახლეობა და ახალგაზრდობა. ბუნებრივია, ამ სოფელში ხელ შეუწყობს სპორტის ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, რაც მისასალმებელია და ადგილობრივი თვითმმართველობა ყველანაირად ხელ შეუწყოთ მსგავსი პროექტების განხორციელებას. თვითმმართველობას მუხტი ადგილობრივ ხელმძღვანელობას, რომ სოფელში ასეთ პროექტს ახორციელებენ. დღეს მოვიდნენ და მოინახულეს სტადიონის მშენებლობა. აქამდე სოფელში სტადიონი არ იყო, რომ აშენდება სოფლის ახალგაზრდებისთვის ეს ძალიან კარგი იქნება. ისინი თავისუფალ დროს აქ გაატარებენ და საშუალება ექნებათ სპორტის სხვადასხვა სახეობით დაკავდნენ. ამდროინდელ სოფელში არ იყო არაფერი, არც ახალგაზრდებს არ ქონდათ საშუალება, რომ სტადიონზე ეთამაშათ. ახლა კმაყოფილი ვარ, რომ კეთდება.